საქართველოს დაავადებათა მინისტრმა გადაასვენა ვაშინგტონში ატლანტიკური საბჭოს მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა მინისტრებმა უკრაინაში რუსეთის ინტერვენციაზე ტრანსატლანტიკური საზოგადოების მხრიდან საპასუხო ზომების მიღების საჭიროებაზე ისაუბრეს. საქართველოს დაავადებათა მინისტრმა გამოსულცეს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის მხრიდან ერთიანი პოზიციის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ირაკლი ალასანიამ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივებზე და სექტემბერში დაგმილ ნატო სამიტზე საქართველოსათვის მაპის მინიჭების საკითხსაც ისაუბრა. Საქართველოს საკითხი იყო განხილული ამ მეტად მნიშვნელოვან ფორუმზე. ჩვენ მოგვეცა საშუალება გვეთქვა თუ რამდენად მზად არის საქართველო იმისთვის, რომ გახდეს მომავალი ნატოს წევრი, რამდენად მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს საქართველოს ევროატლანტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ყველა თანხდება იმაში, რომ შემდეგი ნაბიჯი სწორედ უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი კონკრეტული პროგრესი საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციის კუთხით.